ნაყოფიერი დასაქმებისა და ღირსეული შრომის უზრუნველსაყოფად, სოციალური თანასწორობა სამართლიანი გლობალიზაციისთვის. Როგორ რეგულირდება და რა ეტაპზეა შრომითი ურთიერთობების დაცვის დონე ჩვენს ქვეყანაში, რა თანხვედრაშია ის საერთაშორისოდ აღიარებულ სტანდარტებსა და შეთანხმებებთან. აღნიშნულთან დაკავშირებით ტელევიზია არგო ხვალისთვის დაგეგმილი პირდაპირი ეთერით მაყურებელ საშუალებას მისცემს მოუსმინოს და გაიგოს მრავალმხრივი ინფორმაცია. Შრომითი ურთიერთობები ძალიან აქტუალურია დღეისათვის. Როგორია ეს ურთიერთობები დასაქმებულისა და დამსაქმებლის უფლებები და მოვალეობები, რა ითვალისწინებს ჩვენი კანონმდებლობა და როგორია ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ძირითადი პრინციპები, რომელთანაც უნდა მოხდეს ამ უფლებების დაახლოება და იმ მოდელის შექმნა, რასაც ეს ხელშეკრულება გვავალდებულებს. ეს იქნება ძირითადი თემა ჩვენი გადაცემის. ჩვენი სტუმრები არიან პროფკავშირული ორგანიზაციის წარმომადგენლები, ისინი თავიანთი პრაქტიკული მაგალითითა და პრაქტიკული ურთიერთობებით განსაზღვრავენ კანონმდებლობაში კიდევ რა არის დასახვეწი ეს მათი აზრით, რას მიანიჭებდნენ პრიორიტეტს, რომ ნელ-ნელა დაახლოვდეს ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულების მოთხოვნებთან ის საკანონმდებლო ნორმები, რა საკანონმდებლო ნორმებითაც სადღეისოდ ხელმძღვანელობთ ამ შრომით ურთიერთობებში. Შრომის სტანდარტებზე, შრომის ფუნდამენტურ პრინციპებსა და უფლებების დარღვევასთან დაკავშირებულ გადაცემას არგო რეგიონალურ მაუწყებელთა ასოციაციის მხარდაჭერით აწყობს. პირდაპირ ეთერი ხვალ 19 საათიდან ჩაერთვება. მაყურებელ საშუალება ექნება დარეკოს 25-11-54-ზე და მიიღოს კომპეტენტური პასუხი მისთვის საინტერესო კითხვაზე. ბათუმის ანიმაციური ფილმების მე-6 ფესტივალი თოფუსი თავისი ტურნეს ფარგლებში ზესტაფონ სტუმრობდა. ბათუმელ ანიმატორებს ქალაქის კულტურის ცენტრმა უმასპინძლა. კულტურის ცენტრში შეკრებილმა მოსწავლეებმა დღეს ორი სრულიად ახალი და განსხვავებული ფორმატით შექმნილი ანიმაციური ფილმის ნახვა შეძლეს. ანიმაციის განვითარების ფონდი უკვე 7 წელია საქართველოს მასშტაბით ატარებს ანიმაციური ფილმების ფესტივალს თოფუს. მთავარი ფესტივალი ბათუმში იმართება და შემდეგ დავდივართ რეგიონებში და ბავშვებს ვაჩვენებთ უახლეს ანიმაციურ ფილმებს. დღეს ბოლო ფესტივალია წლის განმავლობაში, რაც მოვიარეთ საქართველოს რეგიონები. ზესტაფონით ვამთავრებთ 2014 წლის ფესტივალებს. დავდივარ, ვართობ ბავშვებს. მეც ხარისო მართან ერთად, როდესაც ამ საქმეს ვაკეთებ, მეც პატარა ბავშვით მიხარია ეს ყველაფერი და ძალიან მომწონს ამდენ მოღიმარე ბავშვს რო ხედავ. ორგანიზაცია თოფუზი რეგიონებში მართავს მულტფილმების ჩვენებას. საფინალო ჩვენება ორგანიზაციამ ჩვენ ქალაქში მოაწყო. თოფუზი ანიმაციის ჩვენებას ზესტაფონში ხვალაც გამართავს. მივესალმები ასეთ ღონისძიებებს, იმიტომ რომ ბავშვები ზესტაფონში რაიონში მოკლებული არიან ასეთ სანახაობა და ძალიან კარგია რომ ნახე სიახლე იყო ეს ძალიან ლამაზად გემოვნებით გაკეთებული და ამ სიახლეს ჩვენ შემდეგ განვიხილავთ გაკვეთილზე. მე მომეწონა, მეც ქოჩა მომეწონა, ყველაზე კარგი გმირი იყო. ძალიან ღარიბები იყვნენ, მაგრამ არა უშავს. შემდეგ განდიდდა და ბედნიერები გახდნენ. ანიმაციური ფილმების მსახიობებმა დღესვე შეხვედრები მოაწყო სამხატვრო სკოლის მოსწავლეებთან. მათ დაინტერესებულ პირებს აჩვენეს, როგორ იქნება ანიმაციური ფილმი, ანუ ვორქშოპი. სამხატვრო სკოლის მოსწავლეებს საშუალება ჰქონდათ თავისი ხელით შეექმნათ საყვარელი მულტფილმის გმირები. ძალიან საინტერესოა ეს ანიმაციური ფილმების გადაღება. მეც მაინტერესებს ეგეთი და ეგ დარგი. მეც ახლა ვსწავლობ, რომ დავდივარ აქ ხატვას, ჩემსაც საინტერესოა ამის შესწავლა. Да, გავაცნობით ახლა ყველაფერს და საინტერესო იქნება ჩემთვისაც და 20 წლიანი პაუზის შემდეგ ჩატარებული მხიარული სტარტები და დაძაბული ფინალი. მე-7 სკოლის გუნდის დამსახურებული გამარჯვება, რომელსაც ასევე ღირსეული მეტოქეობა არგვეთის სკოლის გუნდმა გაუწია. ადგილობრივი რესურს ცენტრის ინიციატივით მოწყობილი სასკოლო შეჯიბრი თითქმის ერთი თვეა დაძაბულად მიმდინარეობს. 32 სკოლის გუნდიდან ორმა გამორჩეულა ძლიერმა გუნდმა, გლებმა და მერცხალმა დღეს მიხეილ სალაძის სახელობის სპორტულ გამაჯანსაღებელ ცენტრში შეკრებილ გულშემატკივრებს საინტერესო და სანახაობრივი ორთაბრძოლა აჩვენა.
ჩემი სურვილია რომ იქცეს ტრადიციად. ნახოთ მომავალი გუჩვენებს, დღეს დასრულდა ფინალური შეხვედრა იყო არგვეთის და მეშვიდე საჯარო სკოლა შეხვდა ერთმანეთს. მე ვთვლი რომ ორივე გუნდი ძალიან წარმატებული იყო და გამარჯვებულია ორივე გუნდი, თუმცა ქულების მიხედვით მეშვიდე სკოლა მაიღო პირველობა. ულოცავ ორივე გუნდს და რა ვიცი, ყველა მოსწავლეს უსურებ წარმატებას და ძალიან გახარებულები იყვნენ ბავშვები და ყველაზე მთავარი ეს იყო რომ ჩვენ მათი გახარება, ჩართულობა მოახერხეთ ამ ღონისძიებებში. ძალიან დაძაბული ვითარებას ჩაიარა. ხედავდეთ, ამ ხალხმრავლობა იყო, როგორი სიტუაცია იყო, სუფულა-ქოლა-ქოლაში ასტრებდნენ ერთმანეთს გუნდები, მაგრამ როგორც მეშვიდე საჯარო სკოლა უფრო თავისი გამოცდილებით და თავისი ნიმით უფრო მიაღწია საბოლოო შედეგს და გაემარჯვეს და გახდნენ ესე იგი 2014 წლის მხიარული სტარტების ჩემპიონები ჩვენს კალაქში. შეჯიბრის დებიუტში არგვეთელები ლიდერობდნენ, მათ ორ ნომინაციაში მოიპოვეს გამარჯვება, მაგრამ მოწინააღმდეგე გუნდმა მალე აიღო თამაშის მართვის სადავეები და მომდევნო 4 ნომინაციაში პირველობა არ დათმო. საბოლოოდ ოსტატობამ და სისწრაფემ სძლია 75 ქულით ფინალში გამარჯვებული ზესტაფონის მეშვიდე საჯარო სკოლა გახდა. ჩვენ ძალიან ბევრი ვიბრძოლეთ იმისთვის, რომ ფინალში მოხვედრილიყავით და ძალიან გვიდა რომ გამარჯვებულიყავით და ამისთვის ბევრი ვიბრძოლეთ ჩვენ და კიდევაც გავიმარჯვეთ. მეოსა მოწინააღმდეგე გუნდს ვუსურებთ რომ შემდეგში გაიმარჯონ. ჩვენმა მგლებმა ათ სახელი რა თქმა უნდა მეტყველებს რომ გუნდი იყო ძლიერი, მალა შეკრული გუნდი მყავდა. დღეს ფინალში დაუმარცხეთ საკმაოდ ძლიერი არგვეთის საჯარო სკოლის გუნდი. მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აი ამ ორგანიზატორებს, ვინაც ჩაატარა აი ეს ღონისძიება ზესტაფონის რაიონში. არ ჩატარებული ასეთი დიდი ღონისძიება რამდენიმე წელია ალბათ. ჩვენ ბავშვებს ულოცავ, მათ მშვენიერი საჩუქარი გადასცათ რაიონის პედაგოგთა პროფკავშირის თავმჯდომარემ და მიმაჩნია რომ ჩვენ ბავშვებს კიდევ მეტის გაკეთება შეუძლიათ. მე ვფიქრობ მეც როგორც სკოლის დირექტორმა რაღაც ლამაზი საჩუქარი უნდა მოუმზადო. დღევანდელ ღონისძიებას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ, რომლებმაც რესურსცენტრთან ერთად ბასიანის საჩუქრებით და სიგელებით დააჯილდოვეს ფინალში გასული მონაწილეები. სპორტული ღონისძიების ჟიურიმ თავისი სიმპატიაც გამოავლინა და არგვეთის გუნდის ყველაზე პატარა მონაწილეს სიმბოლური პრიზი გადასცა. მე ვფიქრობ, რომ მუნიციპალიტეტთან ხელშეწყობა იქნება ესეთ ღონისძიებებს და ყოველწლიურად არანაკლები აბალ განვითარდება და იხვეწება უფრო სისტემური ხასიათს იქნება. ჩვენ გამოვედით წვალებით ფინალში, მართალია წავაგეთ, მაგრამ მაინც ყველა გუნდს წარმატებას ვუსურვებთ და მე გავხდი ჟიურის სიმპატია და მიხარია. განმომცეს ბურთი.